მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები. თქვენ ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით იქნებით უფრო მეტად შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. როგორც ხედავთ, თქვენ წინაშე ოშოძენ ტარო. შესაბამისად, გაიშლება ოშოძენ ტარო თქვენთვის. ტარო გაიშლება ასეთ თემაზე. რომელ სფეროში გაგიმართლებთ ახალ წელს? მომავალ ახალ წელს რომელ სფეროში გაგიმართლებთ? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. მოდით ვნახოთ, აბა რომელ სფეროში გაგიმართლებთ მომავალ ახალ წელს? რომელ სფეროში? ეს პირადი ურთიერთობა იქნება, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები იქნება, ჯანმრთელობის საკითხები იქნება, ხალხთან ურთიერთობა იქნება, თუ აი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მომავალ ახალ წელს. ნახოთ აბა. პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს. პირადი ურთიერთობა, აბა როგორ ხედავს პირად ურთიერთობას? ირად ურთიერთობას როგორ ხედავს? როგორ გაგიმართლებთ თქვენ? ეს პირადი ურთიერთობა, კი ბატონო. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა. პირველი ვარიანტისთვის იშლება ტარო. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ხალხთან ურთიერთობა, როგორ გამოგივათ და ხალხის ურთიერთობა თქვენთან, ურთიერთგაგება როგორი იქნება? ურთიერთგაგება მომავალ ახალ წელს. და თქვენი ჩანაფიქრიც ნახოთ, აბა თქვენი ჩანაფიქრი რამდენად ასრულდება მომავალ ახალ წელს. კარგია, პირველი ვარიანტისთვის მომავალ ახალ წელს სურვილების ასრულება კარგად ხდება. აი ნახეთ, აი ასე გამოიყურება თქვენი მონაცემები ოშოძენ ტაროს ინფორმაციით. მოდით ეხლა წავიკითხოთ, მივყვეთ თავიდან თანმიმდევრობით. მივყვეთ. აბა რას ხედავს? პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობაში ჩანს რაღაცა პასიურობა, ნერვიულობა, ემოციურობა. თითქოს კმაყოფილი ხართ ამ ურთიერთობის, მაგრამ რაღაც ფეხქვეშ გეცლებათ, თითქოს იკარგება თქვენს თქვენი ცხოვრებიდან, თითქოს გადის, იცით, ეს პიროვნება, რაღაც თითქოს გასვლა უნდა. მისი სიცივე ჩანს, მისი უყურადღებობა ჩანს, რომ არ ხართ თქვენ კმაყოფილი ამითი, აი ამ ურთიერთობით. თქვენი ემოციები ჩანს ამასთან დაკავშირებით და ბრძოლა ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. ესეთი ჩანს არ დავასახელებ ციფრს, ვინაიდან ეს ვიდეო ყოველთვის აქტუალური იქნება, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. მომავალი ახალი წელი რას მოგიტან სხვადასხვა მიმართულებით? აი ნახეთ, თქვენი შესაძლებლობების მაქსიმუმს ხარჯავთ იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. მთელი ინტენსივობით, მთელი შესაძლებლობებით, მთელი დაინტერესებით. მაგრამ მოვლენებს თქვენ ვერ შეაჩერებთ, ჩემო კარგო, ვერანაირად ვერ შეაჩერებთ, რაც არის როი თქვენ დაწერილი,
რაც უნდა მოხდეს, ის მოხდება. მოდით ნახოთ, აბა, აი ეს მოხდება და შემდეგ რა იქნება? შემდეგ რა იქნება? თქვენ დიდ გამოცდილებას ღებულობთ ამ ურთიერთობიდან და იცით რა არის, თითქოს გაგინათდება გონება, რომ არც ისეთი ვარდისფერ ფერებში არ ყოფილა სამყარო, როგორც თქვენ გეგონათ აქამდე, ხო? რა თქმა უნდა, ეს არ არის ვარდისფერი ფერების სამყარო, ეს არის სიფთხილეებით გასავლელი ცხოვრება, სიფთხილეები და ჭკუაგონებით. ჭკუაგონება უნდა მოიგრიფოთ და ისე უნდა გავლოთ თქვენი ცხოვრება, ჭკვიანური ნაბიჯებით. აი ნახეთ, რას გასავლით ეს ურთიერთობა, შეხედეთ. ახალი ხედვა გეძლევათ. ახალი ხედვა. სამყაროს თანადგომა, თითქოს მესამე თვალი გეხსნებათ, აი ესეთნაირად. მესამე თვალი, ეს არის მეექვს ენერგეტიკული არხი. და თქვენი შესაძლებლობები, თქვენი შესაძლებლობები იძენს რაღაც მრავალმხრივი შესაძლებლობები გეძლევათ. იცით, ეს არის სიბრძნე. ეს არის შეიძლება ითქვას საქმიანობაში, ურთიერთობაში, სიყვარულშიც კი უფრო ბრძენდებით და უფრო მაღალგანვითარებული ხდებით. აი ახალი ხედვა. რასაც ადრე ვერ ხედავდით, მომდევნო მომავალ ახალ წელს თქვენთვის ისეთი ნათელი გახდება, ისე რომ აი გაგეხსნებათ რაღაც, აი გონება გესმით რაღაცნაირად, თვალთა ხედვა, უფრო შორს მხედველი გახდებით, უფრო შორს მჭვრეტი გესმით. ეს მოგიტანთ, რა თქმა უნდა, ნუ რა, ეხა ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩანს, რომ თქვენ თითქოს იმსახურებთ, აი რაღაც, აი ამ ურთიერთობის დასრულების მერე იმსახურებთ რაღაც უფრო ბედნიერებას და ეს ბედნიერება არის გარდაუვალი. ნახეთ, აქ სამკუთხედიც არის, პირამიდისებური სამკუთხედი, რომელიც მზეში შედის, მზეს ეზრდება, შეზრდილია თითქოს მზეში და ეს მზე არის ყველაფრის ენერგია, მათ შორის ბედნიერების და წარმატების ენერგია. თქვენ გელოდებათ ბედნიერება ჩემოკარგო პირად საკითხებში. თუ ვთქვათ რამე მოხდება აი ამ ეხლანდელ ურთიერთობაში, გახსოვდეთ, რომ თუ ეს წავა წარსულშიც, რომ თქვენ გელოდებათ ბედნიერება. შემდეგ ბიზნესი, ფინანსები, წარმატება. კარიერა, ბიზნესი, წარმატება. აქ არის ესეთი რაღაცა. თითქოს თქვენ ხელფეხი გაქვთ შეკრული, ძალიან პატიოსნად მუშაობთ თქვენი შემოსავლით, რაც არ გაძლევთ საშუალებას, რომ ნორმალურად იცხოვროთ. გინდათ მეტი, რა თქმა უნდა. და აქ ჩანს რაღაც, თითქოს ერთი წამით დავიხმარო კიდევ დამატებითი არკანი. აი რაღაცას აცნობიერებთ თქვენ თქვენი ფიქრებით, რაღაც თითქოს უფრო მეტი რომ გინდათ, მეტი რაღაც უკეთესიც არის საჭირო, ხო? თქვენ თავს ზევით ძალა აღარ გაქვთ, როგორც ითქვიან, მაგრამ ამის საშუალებას არ გაძლევთ რაღაც, აი არ ვიცი, ალბათ თქვენი მორალურობა, თქვენი წესიერება. თუმცა არის ამისი შანსი, არის ამისი პერსპექტივა, რომ რაღაცა გადააბიჯოთ, რაღაცა ზღვარს, რაღაცა საზღვრებს გადააბიჯოთ და თქვენ უფრო მეტს მოიპოვებთ, რაღაცა მეტი შესაძლებლობების საშუალება გაჩნდება თქვენ ცხოვრებაში. მხედველობაში მაქვს ფინანსური შემოსავლები. რაღაცა მეტი კომპრომისი, მეტი დათმობა თითქოს გმართებთ, გესმით? ძალიან მკაცრიც ხართ სხვების მიმართაც, როგორც თქვენ ხართ საკუთარი თავის მიმართ ძალიან მოწესრიგებული, ასეთივე ხართ სხვების მიმართაც. მოდუნდით ცოტა და საკუთარ თავსაც მიეცით უფლება რაღაცა ცოტა ეშმაკობების, იმიტომ რომ არ გამოდის ისე ძალიან ძალიან პატიოსნად ცხოვრება ჩემოკარგო, არ გამოდის. მე ახლა უპატიოსნებისკენ არ გიბიცკებთ, მაგრამ ზომიერება დაიცავით ყველაფერში, ხო? ზომიერება. შემდეგ, რაც შეეხება ახლა თქვენს ჯანმრთელობას პირველი ვარიანტისთვის, ჯანმრთელობა მშვენიერი, კარგი ჩანს, თქვენი სწრაფვა ჩანს წარმატებისკენ და უფრო უკეთესი ცხოვრებისკენ. ეს მომავალი ახალი წლისთვის. შემდეგ, თქვენი ურთიერთობა საზოგადოებაში. რატო ხართ ასეთი დაძაბული საზოგადოების მიმართ?
თითქოს ადამიანებზე შთაბეჭდილება გაქვთ გაფუჭებული, ხო? Და ამჯობინებთ ილუზიაში ყოფნას, თქვენ ფიქრებში ყოფნას ამჯობინებთ, რომ იფიქროთ, იფიქროთ. არ გინდათ გენაცვალე? მესმის თქვენი ნამდვილად ძნელი ადამიანებთან ურთიერთობა. რამდენი ადამიანიც არის, იმდენი სამყაროა, იმდენი ინდივიდუალური სამყაროა. ეს არის ძალიან მრავალფეროვანი სამყარო და ჩვენ უნდა შევძლოთ ძალიან დიპლომატიურად, ძალიან ჭკვიანურად თითოეულ ადამიანთან მორგება ჩვენი ხასიათის. აი, მხოლოდ ასეთ შემთხვევაში მიიღწევა ჰარმონიულობა. და თქვენ ამას შეძლებთ. მოდით ნახოთ, აბა რამდენად შეძლებთ თქვენ ამას, აი ამ რჩევების საფუძველზე. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ ეს რჩევები გამოგადგებათ და მშვენივრად ჩართავთ თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში აი ამ რჩევებს, რომ ძალიან დიპლომატიურად მიუდგეთ თქვენ თითოეულ ადამიანს. შემდეგ და თქვენი ჩანაფიქრი მომავალ ახალ წელს. უშო ძენტარო ხედავს ასეთნაირად, მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან კარგი პასუხია, ძალიან კარგი ინფორმაციაა. რაღაცის გარშვება ხდება თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცა მომაბეზრებელის, რაღაცა ერთფეროვნების თითქოს, ერთფეროვნების, რომელიც უკმაყოფილებას ბადებდა თქვენში მხოლოდ და არ იყავით ამის უკმაყოფილი და იმისათვის, რომ დასრულდეს ეს ყველაფერი, ხო, ეს ერთფეროვნება, მოსაწყენი ერთფეროვნება, ამისათვის საჭიროა, რომ თქვენ ეს გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. დიახ, და შემდეგ ეს იმდენად დააბალანსებს თქვენს ცხოვრებას, იმდენად ჰარმონიულს გახდის თქვენ ცხოვრებას, რომ აი თქვენ თვითონ თქვენთვისაც ძალიან ისეთი ეს გახდება, რა ქვია, თქვენი ცხოვრება ძალიან გაგართობთ, ასე ვთქვათ, გაგართობთ. Ну, რა მხრივ, ჰარმონიულობით, სიმშვიდით, სიწყნარით და თქვენთვის უფრო კომფორტული გახდება ყველა სფეროში ყოფნა. აი აი ჩემო კარგო, შეიძლება ითქვას მომავალი ახალი წელი თქვენთვის იქნება თქვით დამკვიდრების და რაღაც ჰარმონიულობის. თითქოს თქვენ აღწევთ რაღაც ჰარმონიზაციას, ჰარმონიულობას რაღაც თქვენ სფეროში, რაშიც გინდათ, რომ იყოთ ჰარმონიული. თქვენთვის რაც არის პრიორიტეტული, გესმით, აი იმ საკითხში თქვენ იქნებით აი ძალიან ისე კმაყოფილი, ბედნიერი და კმაყოფილი, ასე ვთქვათ, და სამყაროს თქვენს მხარეს არის. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი ოშო ძენტაროსგან. მეორე ვარიანტი ვნახოთ, აბა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. აბა როგორ ხედავს მეორე ვარიანტს? პირად ურთიერთობას, მეორე ვარიანტელებისთვის პირადი ურთიერთობა. მეორე ვარიანტი პირადი ურთიერთობა. ამოვაკრიათოთ ბარემ. პირად ურთიერთობაში ჩანს თქვენი სურვილები, რომ იყოთ ერთად. თქვენი ენერგეტიკა ჩანს, ცეცხლოვანი ენერგიები და შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ ბედნიერად გრძნობთ აი ამ ურთიერთობაში თავს. მოდით ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა მომავალ ახალ წელს. რას მოგიტანთ? ეს ურთიერთობა მოგიტანთ ერთგვარ მოგზაურობას თქვენს გრძნობებში და ამავე დროს დაღლას, თქვენ შეამჩნევთ დაღლას. ეს იქნება გამოფიტულობა თქვენ, ესე იგი, იმდენად დიდი ინტენსივობით ხდება თქვენში ეს ენერგიების გაცვლა, გამოცვლა თქვენსა და თქვენს პარტნიორს შორის, რომ შეიმჩნევა დაღლა, გამოფიტულობა. ხომ არ აჯობებდა ცოტა ხანს დაგესვენათ? დაგესვენათ რა მხრივ, ახლა რა მაქვს ხედველობაში? ხედველობაში მაქვს ცოტა ხანს დაშორდით ერთმანეთს, თქვენ თქვენი საქმით დაკავდით, ის თავისი საქმით დაკავდეთ, თუნდაც თქვენ წადით მაგათად დასასვენებლად. აი რაღაცა პერიოდი გჭირდებათ თქვენ, რომ ერთმანეთისგან ცოტა ხანს დაისვენოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში რა ელოდება თქვენს ურთიერთობას? წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენს ურთიერთობას ელოდება ესეთი განმარტოვება და თქვენს ურთიერთობას ელოდება დაშლა და დარღვევა. Ну თუ კომპრომისიც კი არსებობს, კი ბატონო, კომპრომისი არსებობს ამ ურთიერთობაში, ანუ ეს რისი თქმა მინდა, რომ სამყარომ როიტყვენ დაგზოგოთ თქვენ და თქვენი ურთიერთობა შეგინარჩუნდეთ მიუხედავად აი ასეთი
ასეთი მაღალი მაღალი დონის ურთიერთ კავშირისა, თუ როგორ გითხრათ, აი ერთმანეთთან გაქვთ ძალიან ისეთი ინტენსიური კავშირი. Და ცოტა სულიერებაზედაც რო იფიქროთ, სულიერ სიყვარულზე გესმით, ეს დააბალანსებს ამას ყველაფერს, აი ამ თქვენ ცეცხლოვან სურვილებს დააბალანსებს ეს თქვენი სულიერი სიყვარული, სულიერი ჰარმონიზირებული ურთიერთობა. Უფრო წინა პლანზე წამოწიეთ სულიერი ურთიერთობა, მეტი გასეირნება, კინოთეატრი. Ხო, შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Аба მეორე ვარიანტის ის როგორ ხედავს კარიერა, ფინანსებს, ბიზნეს, საქმიანობას, ფინანსები. Карьера, финансები. Ак ცოტა შეფერხება ჩანს. Аба ვნახოთ მომავალი ახალი წლისთვის როგორ ხედავს. Ай ნახეთ სიუხვე. Сиухве, თქვენ ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, თქვენი ფინანსები ცოტა არ ჩანს კარგად, თითქოს ხალათს აქვს ადგილი, თითქოს რაღაც ფინანსურ გადინებას აქვს ადგილი, აქ კარმული არკანი ამოვიდა, მაგრამ მომავალ ახალ წელს თქვენ გელოდებათ პირდაპირ აი ესეთი არკანი ამოვიდა, სიუხვე. Да, ამავე დროს კიდევ ეს არკანიც, ეს არკანი მოგეწოდებთ, რომ იყავით უფრო გულმოწყალე. აი მაგალითად ქუჩის მიუსაფარი ადამიანების მიმართ, ან ქუჩის მიუსაფარი ცხოველების მიმართ შეიძინეთ რაღაცა ფისოს საკვები, ცუგასაკვები და გაიღეთ. გესმით, გაიღეთ ეს რაღაცა ქველმოქმედება გჭირდებათ თქვენ იმისათვის, რომ შემოვიდეს თქვენგან რაღაცა ესეთი მადლი. შემდეგ თქვენი ჯანმრთელობა, ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა როგორი იქნება. ჯანმრთელობის პრობლემები ჩანს. ჯანმრთელობის პრობლემები ჩანს და მიაქციეთ ყურადღება. პირდაპირ ამოვიდა სამედიცინო სიმბოლო, მედიცინის სიმბოლო, ქვეწარმავალი, რომელიც მიგანიშნებთ, რომ საჭიროა რაღაცა დონის მედიკამენტოზური მკურნალობა. Შემდეგ ხალხთან ურთიერთობა. ხალხთან ურთიერთობა გამოგდით ძალიან კარგად. ხალხთან ურთიერთობა, ურთიერთ დამოკიდებულება შესანიშნავად, ხალხს უყვართ თქვენ და თქვენს გიყვართ ხალხთან ურთიერთობა და კონტაქტი. და ბოლოს, მომავალ ახალ წელს თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ოშოცენტა, რომ მომავალ წელს თქვენ ჩანაფიქრს რას იზავთ, როგორ მოიქცევით, რას გააკეთებთ. სიზარმაცე არ გვინდა, ხო? სიზარმაცე არავითარ შემთხვევაში არ გვინდა, სიზარმაცე გაგიგუჭებთ საქმეს, ამიტომ მეტი აქტივობა აქ ჩანს, ცოტა მოდუნებულობა, მოშვებულობა, რაღაც თითქოს რაღაცა ხიბლში ხართ, აი რაღაც ერთი პერიოდი გექნებათ რაღაც ისეთი კარგი შემოსავალი და ეს გაძლევთ, მოგადუნებთ, ასე ვთქვათ, მოგაზარმაცებთ და თქვენ გეგონებათ, რომ სულ ესე იქნება, რაც შემოკარგო, სულ ესე არ იქნება, რაც უფრო მეტ წარმატებას მიაღწევთ, იმ წარმატებას სჭირდება შენახვა, განვითარება და შენარჩუნება. გესმით, შენარჩუნება უფრო ძნელია წარმატების, ვიდრე დაწყება რაღაცის. ამიტომ ამასთან ფრთხილად იყავით. Ну, იქნებით ილუზიებში, ილუზიებში, არავითარ შემთხვევაში ილუზიები არ გვინდა. რეალურად შეხედეთ ყველაფერს. ვარდისფერი ფერებიც არ გვინდა. შეხედეთ პირდაპირ თვალებში ყველაფერს. რა როგორ ხდება, რანაირად ხდება. ხო, აი აქ ჩანს ნახეთ თქვენი აი ესეთი რაღაცა ჩაკეტილობა თითქოს, მაგრამ ამ ჩაკეტილობას აბა ვნახოთ როგორ არღვევთ თქვენ ჩანაფიქრთან დამოკიდებულებაში. თქვენ ამ ჩანაფიქრ, აი ამ ჩაკეტილობას არღვევთ რაღაცა ბრძოლით. აი ბრძოლა გიწევთ გესმით, რაღაც უკიდურესი ენერგიების გამომშავნება გიწევთ, რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაც თქვენს ჩანაფიქრს მომავალ ახალ წელს. და თქვენ მიაღწევთ კიდევაც ამ თქვენს ჩანაფიქრს, მაგრამ შემდეგ იწყება ასეთი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. მიღწეულს კიდევ გეუნებით, მიღწეულს უნდა შენარჩუნება და მოფრთხილება. აქ ჩანს თქვენი მოდუნება, რაც არ უნდა დაუშვათ. შეიძლება გაგისხდეთ ხელიდან ეს მიღწეული. აი ნახეთ ეს მიღწეული, თქვენი სიუხვე ყოველ მხრივ. ყოველ მხრივ სიუხვე. ეს იქნება პირად ცხოვრებაში, ეს იქნება ფინანსური მდგომარეობა, თუ აი ყოველ მხრივ ჩანს დიდი სიუხვე მომავალ ახალ წელს თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი იყო მეორე
варианტი და მინდა გაჩვენოთ, როგორ გამოიყურება. ნახეთ რა სილამაზეა. Ეს თქვენი სიუხვე, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც გელოდებათ მომავალ ახალ წელს. Და არავითარი ილუზიები არ გინდათ. აი ეს სიზარმაცე გამოჩნდა, სიზარმაცე, რომელიც გელოდება თქვენ მომავალ ახალ წელს, რაღაცა მოშვებულობა, მოდუნებულობა და ეს მოშვება და მოდუნება არ გვინდა, ხო? ვუთხრათ არა მოშვება მოდუნებას პირიქით. რაც შეიძლება მეტი აქტივობა და მეტი ენერგიულობით მუშაობა. აი ესე ჩემოკარგო, ხო, ამისი თქმა მინდოდა, კიდევ რა არის აქ, ამიტომ არაფერი. ხო. აი ესე გამოიყურება მეორე ვარიანტელებისთვის. აი ეს ესე იგი რომელ სფეროში გაგიმართლებთ ყველაზე მეტად მომავალ ახალ წელს? ჩვენ განვიხილეთ ორი ვარიანტი სხვადასხვა სფეროები. ეს იყო პირადი ურთიერთობა, ეს იყო კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ჯანმრთელობა, ხო? ადამიანებთან ურთიერთობა და ჩანაფიქრი თქვენი ჩანაფიქრი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არქის წარმატება განვითარებისთვის. ტაროს სამყაროს არქის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა, ჩემოკარგებო. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი წერია და შეგახსენებთ მეც ჩემს ტელეფონის ნომერს, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, დამირეკოთ 599577343. 599577343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და წარმატებული მომავალი ახალი წელი ყოფილიყოს თქვენთვის. მომავალ შეხვედრამდე.